Salomon Židovis. Დღევანდელ გადაცემას ასე დავარქვი: რა ენაზე ველაპარაკოთ სატანას? თქვენ რა თქმა უნდა მიხვდებით გადაცემის მსვლელობისას, თუ რატომ დავარქვი გადაცემას ასე? გადაცემას კი ერთობ უჩვეულოდ დავიწყებ. მინდა წარმოგიდგინოთ ცნობილი რეჟისორის, შეუდარებელი, გენიალური რეჟისორის, კუენტინ ტარანტინოს შედევრიდან, რომელსაც ჰქვია ერთხელ ჰოლივუდში ფინალური სცენიდან ამოღებული პატარა ეპიზოდი. თუ ის ვიხდი ამ საშინელი კადრების ჩვენებისთვის, მაგრამ აუცილებლად გვჭირდება ეს სცენები, იმიტომ რომ აქაც სატანაზეა ლაპარაკი. აქაც სატანასთან ურთიერთობაზე ლაპარაკობს გენიალური რეჟისორი კუენტინ ტარანტინო. ახლა დავივიწყოთ დროებით ეს ყველაფერი. დროებით დავივიწყოთ და გადავინაცვლოთ დაახლოებით 10 დღის წინანდელი მოვლენები გავეხსენოთ.
მხედველობაში მაქვს რუსთაველის პროსპექტზე დიდი შეკრება, სადაც ბიზინა ივანიშვილს გამოუცხადეს მხარდაჭერა უამრავმა ადამიანმა. 200,000-ზე მეტი მოქალაქე შეიკრიბა და გამოუცხადა მას მხარდაჭერა. იმ ბრძოლაში, რასაც სატანასთან ბრძოლა ქვია. თავის მხრივ, ბიზინა ივანიშვილმა ამ დღეს რევოლუციური სიტყვა წარმოსვა. მე ხაზგასმით ვამბობ, რევოლუციური სიტყვა. ჩვენთან შეგნებით თუ უფრო შეუგნებლად ალბათ, რევოლუციას და სახელმწიფო გადატრიალებას ერთმანეთში ურევენ. და რევოლუციას ამბობენ იქ და ხმარობენ ამ სიტყვას იქ, სადაც უნდათ იგულისხმონ სახელმწიფო გადატრიალება. რევოლუცია და სახელმწიფო გადატრიალება ეს განსხვავებული მოვლენებია, აბსოლუტურად სხვადასხვა მოვლენაა და ერთმანეთში არ უნდა აურიოთ. მე ვამბობ, რომ ბიზინა ივანიშვილის სიტყვა, რომელიც 29 აპრილს მოვისმინეთ, იყო რევოლუციური სიტყვა თავისი შინაარსით. საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან, ანუ საბჭოთა კავშირის დაშლის დღიდან დღემდე არავის მოუსმენია, არავის უთქვამს და არავინ ყოფილა მოწმე ამ გვარის სიტყვისა, რაც იმ დღეს მოვისმინეთ. რა მაქვს ხედველობაში, ამას გზადაგზა გავარკვევთ. ახლა კი თანდათანობით მივყვეთ, თუ რა გვითხრა ქართველებს, სრულიად საქართველოს, იმ დღეს ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა. მაშასე, დავიწყოთ. 33 წლის წინ აღიდგინა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. თუმცა ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, მერაბ კოსტავა გვაფრთხილებდა. დაიმახსოვრეთ, თქვენ მოესწრებით იმ დროს, როცა საქართველო თავისუფალი გახდება, მაგრამ იცოდეთ, თუ მაშინაც დამოუკიდებელ ქვეყანაში თავისუფლებისთვის შეწყვეთ ბრძოლას, ამ თავისუფლებას დაკარგავთ თქვენს და ქვეყანას. Ну, ეს სიტყვები, ცნობილი სიტყვებია, მერაბ კოსტავამდე სხვებსაც უთქვამთ ანალოგიური აზრი სხვადასხვა ვარიაციით, მაგრამ ამას არა აქვს ახალ მნიშვნელობა. თავისთავად ძალიან სწორი ნათქვამი იყო ეს, იმიტომ რომ დამოუკიდებლობის მოპოვება, თავისუფლების მოპოვება ის ერთჯერადი აქტი არ არის, რომელიც იქვე სრულდება. თავისუფლების მოპოვება ერთია, თავისუფლების შენარჩუნება მეორეა. ამიტომ თავისუფლებისათვის მარადიული ბრძოლა, ეს არის ადამიანის და ერების არსებობის ისტორია. ამიტომ სწორი იყო ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიერ შესავალში მერაბ კოსტავას ამ სიტყვების მოხმობა. აბსოლუტურად სწორი და გამართლებული იყო. ოღონდ თუ ეს სწორი იყო, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თავისუფლება თურმე რაღაცა ეჭქვეშ დგას დღესაც და ჩვენი თავისუფლება ბოლომდე არ არის მიყვანილი. ჩვენ თავისუფლება თითქოს მოვიპოვეთ, დეკლარაცია არსებობს, ქაღალდზე სადღაც რაღაცა წერია, გაეროს წევრი სახელმწიფო ვართ, მაგრამ თავისუფლები არა ვართ, დამოუკიდებლები არა ვართ. აი, ამას ნიშნავდა ამითი მისი სიტყვის დაწყება, ბიძინა ივანიშვილის სიტყვის დაწყება იმ დღეს. ახლა თუ თავისუფლები არა ვართ, ის რომ თავისუფლები არა ვართ, რაში ვლინდება, რაში გამოიხატება კონკრეტულად? ამასთან დაკავშირებითაც ბატონმა ბიძინამ თქვა: ჩვენ გამოვიარეთ უმძიმესი წლები, როდესაც ქვეყანას არა ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება, არამედ გარედან დანიშნული რევოლუციური კომიტეტი, უცხოური აგენტურა მართავდა. აი, რა არის ის, რომ თავისუფლება არ აქვს? გარედან ვიღაცა გინიშნავს ხელისუფლებას. გარედან ვიღაცას მოჰყავს ის ადამიანები, რომლებიც შენი არსის გამომხატველნი კი არ არიან, ეროვნული სულის მატარებლები კი არ არიან, არამედ არიან გარედან შემოტანილი დირექტივების, გარედან შემოტანილი ბრძანების შემსრულებლები და სხვისი ინტერესების გამტარებლები. აი, ეს არის ის, როდესაც თავისუფლება არ აქვს. აი, ამ გზაზე ასეთი ადამიანები, რომ უნდა მართავდნენ ქვეყანას და სახელმწიფოს, ამ გზაზე ვინ არის მთავარი ბერკეტი, ვისი მეშვეობით ხდება აი ასეთი სიტუაციის თავსმოყვევა
ქვეყნისა და ხალხისთვის. ეს ადამიანები სააკაშვილი, ბოკერია, მერაბიშვილი, ადეიშვილი, გვარამია, კეზერაშვილი და სხვები საქართველოს ხელისუფლების ლიდერებად ენჯოების ხელით მოწყობილი რევოლუციის შემდეგ დაინიშნენ. აი რა სამ გვაქვს საქმე. ეს სიტყვა, რომელიც რაღაცა უცნაურად და ცოტა უხერხულადაც კი ჟღერს, NGO-ები, ვინ არიან ეს NGO-ები, რას წარმოადგენენ ესენი, რისთვის არსებობენ ისინი ქვეყანაში, რას ნიშნავს ის, რომ ხალხი ირჩევს ხელისუფლებას, ხალხი ირჩევს მთავრობას და ხალხს შემდეგ მართავს ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც არავის არ აურჩევია, რომლებიც კაცმა არ იცის, საიდან მოვიდნენ, ვინ გამოგზავნა, ვინ აფინანსებს და რატომ არსებობენ ისინი საერთოდ, რა საჭიროა მათი არსებობა ქვეყანაში იმ ადამიანებისა, იმ ორგანიზაციებისა, რომლებიც ხალხის ინტერესებს არ გამოხატავენ და ხალხის ნდობის მანდატი მათ არ გააჩნიათ. რა საჭიროა ამ ხალხის არსებობა? ამ ხალხის არსებობა საჭიროა იმისათვის, რომ მათზე დაყრდნობით და მათი გამოყენებით მოხდეს იმ ხელისუფლების მოყვანა ქვეყანაში, რომელი ხელისუფლებაც, როგორც წაღარ ვამბობდით, არის სხვისი ინტერესების გამტარებელი ხელისუფლება. აი ეს ფუნქცია აკისრია ამ ხალხს. ახლა ასეთი სიტუაცია როდესაც იქნება, სხვის მიერ გარედან დანიშნული ხელისუფლება როდესაც ყავს, რა საკეთებენ ისინი, რა საქმიანობით არიან დაკავებულნი? მთელი ჩამონათვალი გააკეთა ბიზინა ივანიშვილმა. სისხლიანმა რეჟიმმა გადაასო ციხეები, აწამა პატიმრები, შეიწირა ასობით უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე, დააღაჭახა ათასობით ბიზნესმენი, გააყალბა არაერთი არჩევნები, მიიტაცა მედია, დაკარგა საქართველოს ტერიტორიების 20%. აი ჩამონათვალი, მთელი თაიგული მათი ნამოღვაწარის, მათი მოქმედების შედეგი. წარმოიდგინეთ, რა მასშტაბებზია ლაპარაკი. არამარტო წამება, არამარტო მკვლელობები, არამარტო უსამართლობა, არამარტო დევნა ხალხისა, არამარტო ადამიანის უფლებების შელახვა, არამარტო ათასი უბედურება, რომელიც ჩაიდინეს, არამედ საქართველოს ტერიტორიების დაკარგვა. აი არასრული ჩამონათვალი მათი მოღვაწეობის. და ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი რატომ ხდებოდა? ეს ადამიანები ცუდი ადამიანები იყვნენ, ეს ადამიანები სადისტები იყვნენ და მათი ამ სადისტური ბუნების გამოვლენა იყო ეს ყველაფერი, თუ ამის უკან ვიღაცა სხვა იდგა და ისინი იმ ვიღაცის დავალებას ასრულებდნენ? ნახოთ, რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით ბატონი ივანიშვილი. ამ დანაშაულების თავარი მიზეზი სააკაშვილის და მისი თანამძახელების არაჰუმანური და სადისტური არაპატრიოტული ბუნება იყო. თუმცა სინამდვილეში ყველაფერი, რასაც ისინი აკეთებდნენ გარედან, მათი პატრონებისგან იყო დაკვეთილი და მართული. მე ვთქვი, რევოლუციური სიტყვა თქვა მეთქი. რევოლუციური განაცხადი წარდგა ქართველი ხალხის წინაშე ბიზინა ივანიშვილი მეთქი. ხლა ამაზე მეტი რევოლუცია რა გინდათ? ამ ადამიანებს, ამ მკვლელებს, ამ მანიაკებს, ამ სადისტური რეჟიმის ჩამომყალიბლებებს გარეთ ყავდათ, ქვეყნის გარეთ ყავდათ პატრონები და დავალების მიმცემები, დირექტორები. ისინი აძლევდნენ დავალებას, ესენი ასრულებდნენ. ეს რას ნიშნავს? ეს ხომ ნიშნავს გაშიფრას იმისა, თუ რასთან მქონდა საქმე ამ 30 წლის განმავლობაში, 35 წლის განმავლობაში, რაც ჩვენ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ. ჩვენ საქმე სულ სხვა რამესთან მქონია, არა დამოუკიდებლობასთან, არა თავისუფლებასთან, არამედ აბსოლუტურად განსხვავებულ მოვლენასთან, რომელიც ახლა დღეს იშიფრება აგერ ბიზინა ივანიშვილის მიერ ნათქვამი სიტყვების წყალობით. მათ, აი ამ ავაზაკებს, აი ამ დამნაშავეებს, სისხლიანი ტირანიის ჩამომყალიბლებს, ყველაფერზე ჰქონდათ მწვანე შუქი ანთებული დასავლეთიდან.
უსმინოთ. Режим скондам цуанеши ку ყოველგვარ უმსგავსობაზე იმ უცხოელი პოლიტიკოსებისგან რომლებიც დღეს სააკაშვილს გვარამიას და კეზერვაშვილს უმანკო კრავებად ვიცხადებენ და არსებული ხელისუფლების დაჟას ითხოვენ. ამაზე მეტი რევოლუცია რა გინდათ? ამაზე მეტი რა უნდა თქვას კაცმა? Რომ მიუხვდეთ რა სავალალო მდგომარეობაშია ჩავარდნილი საქართველო. Ჩვენ მოტყუებული ერი და ხალხი ვართ. ჩვენ გასუსურაკებული ქვეყანა ვართ. იმიტომ რომ სხვა რამ გვეგონა, სხვა რამეს ველტოდით, სხვა რამეს გვეუბნებოდნენ და გვპირდებოდნენ, მაგრამ რეალობა იყო აბსოლუტურად სხვა. Იმისი საწინააღმდეგო, რაც იყო ჩვენი ნატურა, ჩვენი სურვილი, ჩვენი ოცნება და ასე შემდეგ. აი ამ მდგომარეობაში ვართ დღეს და ეს არის გულწრფელი პატიოსანი ნათქვამი იმ ადამიანისა, რომელსაც ქვეყნის ტვირთი ზურგზე აქვს აკიდებული. საქვეყნო ტვირთის ტარებელი კაცი გვეუბნება, რომ აი ასეთ მდგომარეობაში ვართ ჩავარდნილიო და ამას რეაქცია უნდა. სახალხო დიდი რეაქცია უნდა მოყვეს. გაცნობიერებას იმისა, თუ რა უბედურებაში ვართ თურმე, უნდა მოყვეს ელდა, თავზარი, ეს რა დღეში ვყოფილვართ. აი ამისი საერთო სახალხო გამოხატვა უნდა მოხდეს. სხვანაირად როგორ წარმოგიდგენიათ? სხვანაირად როგორ უნდა იყოს და როგორ შეიძლება სხვანაირად მიუდგეთ ამ საქმეს? მე მგონი აქ სხვა მიდგომა არ არსებობს. ახლა რა უნდათ იმ ვაჟ ბატონებს? ახლა რა ამოძრავებთ? ამ საკითხს შეეხო ბატონი ივანიშვილი. ამოცხოველებს დღეს ამოძრავებს სურვილი საქართველოში იგივე ადამიანების არახუმანური და სადისტური დიქტატურა დააბრუნონ, რასაც არაფრის ფასად არ დაუშვებთ. არაფრის ფასად არ დაუშვებთო? კარგია. კარგი ნათქვამია და გამაიმედებელი ნათქვამია. ალბათ რაღაცა დგას ამ სიტყვების უკან. მაგრამ ფაქტი თვითონ მათ ისევ იმის გამეორება უნდათ, რასაც თითქოს თავი დავაღწიეთ. და რაც იმდენად ძიმე იარაა ჩვენთვის, მარილმოყრილი იარა, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საქართველოს მათ მიერ მიყენებული ზიანი, მათ მიერ დაღვრილი სისხლი და ცრემლი, მათ მიერ მიყენებული ჭრილობა ძალიან დიდ ხანს არ დაავიწყდა. აი ამისი გამეორება უნდათ. ამისი მობრუნება უნდათ. იმიტომ რომ იმ პერიოდში, რა პერიოდში ისინი იყვნენ ხელისუფლებაში, ეთყობა ყველა ის გასაკეთებელი, რაც დავალების სახით ჰქონდათ დასავლეთიდან მიღებული, ბოლომდე ვერ შეასრულეს. და რაღაცა ბოლომდეა მისაყვანი. ვინ უჭერს მხარს დღესაც მათ? ვისი გავლით, ვისი გამოყენებით, ვისზე დაყრდნობით უნდა მოხდეს ის, რაც თურმე ჩაფიქრებული აქვთ? როდესაც სვარეშუბზე საუბრობთ, ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ რეჟიმის სადიზმი NGO-ებისგანაც სრული მხარდაჭერით სარგებლობდა. მაშინაც რეჟიმი სარგებლობდა ეგრეთ წოდებული NGO-ების სრული მხარდაჭერით და დღესაც ეს ეგრეთ წოდებული NGO-ები, ეს გარედან გულუხვად დაფინანსებული მეხუთე კოლონა დასავლეთისა, დღესაც მხარს უჭერს იმ ბოროტებას, იმ ძალას, რომელიც თითქოს მოვიშორეთ თავიდან, მაგრამ როგორ ჩანს, ბოლომდე არ არის მოშორებული და კიდევ არსებობს თუნდაც თეორიული ვარიანტი იმისა, რომ ისინი კიდევ ერთხელ მოგვევლინონ ხელისუფლებაში. ანუ მათ კიდევ აიღონ საქართველოს მართვის სადავეები და გააგრძელონ ის ბოროტება, რა ბოროტებითაც მთელი იმ 10 წლის განმავლობაში იარეს. აი ამ რეალობის წინაშე დგას საქართველო და ამასთან დაკავშირებით ასე გულწრფელად და ასე პატიოსნად მოგვახსენა კაცმა, ვისაც, როგორც ვთქვი, საქვეყნო
Твирти, зургзе кидия. Уцхо ქვეყნის მიერ აღდგენილ ფსევდოელიტას რამდენიმე მთავარი თვისება გამოარჩევს. Ის არის უსამშობლო, არ უყვარს არც საკუთარი ქვეყანა და არც საკუთარი ხალხი, რადგან მას სინამდვილეში საკუთრად არ მიიჩნევს. Პირიქით, ასეთ ადამიანებს საკუთარი ქვეყანაც და ხალხიც ეთაკილებათ. Ასეთი ადამიანი არის აკაკისეული ღამურა, რომელიც საბოლოოდ ვერც უცხოვდება და ქართველობასაც კარგავს. Სამწუხაროდ გაჯერებულია ქვეყანა ამგვარი ფსევდოელიტით, ამგვარი უზნეო ადამიანებით, ამგვარი გამყიდველებით, ამგვარი საკუთარ პიროვნულ ინტერეს გადაყოლილი ადამიანებით და საკუთარი პიროვნული ინტერესების დაკმაყოფილებისთვის საქვეყნო ინტერესების გამწირავი ადამიანებით. გაჯერებულია საქართველო. მათ არ უნდა გავატანინოთ თავისი. საქვეყნო საერო ინტერესი ყველა ერთად უნდა დავაყანოთ ყველაფერზე მაღლა, რათა ამ გარეწარ ადამიანებს თავისი არ გავატანინოთ და ეს ქვეყანა საბოლოოდ არ დავანგრევინოთ. აი ეს არის ამოცანა. აი ეს არის რეალობა. აი ეს არის ის, რასაც ვერანაირად ვერ ავწდებით, გვერდს ვერ აულით. იმიტომ რომ ასეთი ვითარება შექმნეს. ასეთი ვითარება მოგვახვიეს თავს. ბიძინა ივანიშვილი ამბობდა, მეო წავალო, როდესაცო ამ ძალას მოგაცილებ თავიდანო, როდესაცო ხელისუფლება და მთავრობა ისე დაკომპლექტდება და ისე ჩამოყალიბდება, რომ უკვეო ჩემი ჩარევა, ჩემგან მართვა აუცილებელი არ იქნებაო, მეო წავალო და წავიდა კიდეც, მაგრამ არაერთხელ მოუწია მას წასვლა, მობრუნება, ისევ წასვლა, ისევ მობრუნება. ამას თავისი ახსნა აქვს, თავისი მიზეზები აქვს და ყველაზე მეტად, ყველაზე სწორად ეს მიზეზები მან სწორად ახლა აი ამ გამოსვლისას ახსნა. ვფიქრობდი, რომ 2012 წელს ჩემი მისია სრულად შევასრულე, თუმცა როგორც გაიყვა ეს მიზეზები არ აღმოჩნდა საკმარისი. ჩვენ ყველაფერს გვიწევს ბრძოლა თავისუფლებისა და სუვერენიტეტისათვის. რათა ავასრულოთ ილია ჭავჭავაძის შეგონება, რომ ჩვენი თავი, ჩვენ ადმე უნდა გვეყურდნენ. მძიმე ვითარება, ძალიან მძიმე ვითარება, სუვერენიტეტისათვის, დამოუკიდებლობისთვის, თავისუფლებისთვის. ახლა გვიწევს თურმე ბრძოლა. ახლა ხელახლა გვაქვს გასავლელი. მთელი ის უბედურება, მთელი ის ჯოჯოხეთი, რაც ამგვარ ბრძოლას ახლავს ხოლმე როგორც წესი. აი ეს ყოფილა ჩვენი ხვედრი. აი აქამდე მოვსულ ვართ. აი ამ სიცრუეში, აი ამ ორპირობაში, აი ამ ფუჭ სიტყვაობაში, აი ამ ლიტონ დაპირებებში, რაც დასავლეთიდან მოდიოდა გულუხვად მთელი ამ ათეულობით წლების განმავლობაში, აქამდე მოვსულ ვართ, რომ თავიდან არის ეს ყველაფერი გასავლელი და ბიძინა ივანიშვილიც აქნა სამკაცმა თავიდან აპირებს ბრძოლას. ამიტომ პრინციპულად და თავდადებით ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით პირადად მე განვაგზობ ბრძოლას საქართველოს, ჩვენი სამშობლოს სუვერენიტეტის სრულად აღსადგენად. არ გვაქვს საფუძველი ვიფიქროთ, რომ ეს ისეთი ყალბი სიტყვებია. არ გვაქვს ამის საფუძველი, იმიტომ რომ ამგარს არაფერი პირადული, მისი პირადი ცხოვრება არ აძლევს, არ უბიძგებს იქითკენ, რომ ამ საქვეყნო საქმეებში გადაეშვას, ამ ორომტრიალში ისხოვროს, ამდენი რისკის ქვეშ დააყენოს საკუთარი თავით, საკუთარი ოჯახით, საკუთარი შვილები და შვილიშვილები. არა აქვს ასეთი ცხოვრება მას. ეს მას არ ჭირდება, მაგრამ ჩვენ ნახეთ, რომ მოვიდა ის პოლიტიკაში, აიღო ეს ტვირთი საკუთარ თავზე, მერე წავიდა, მერე ისე უმობრუნდა, მერე რომ დალაგდა ასე თუ ისე ცხოვრება, ისევ წავიდა, მაგრამ ისევ მოუწრია მობრუნებამ და აი ამ ორომტრიალში არის და ახლაც ისეთი სულისკვეთებით იყო ეს სიტყვები წარმოთქმული, რომ ჩვენ აქ ეჭვის, შეტანის საფუძველი არ გვაქვს.
ჩვენ აქ სხვა მიმართულებით უნდა ვიფიქროთ. ალბათ რაღაცაშია საქმე. ალბათ რაღაცა ხდება ისეთი, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის არ არის ცნობილი, რომ აი ეს ძალისხმევა არის აუცილებელი. ეს ძალისხმევა სჭირდება ამ კაცს. იმისათვის, რომ ქვეყანა არა მარტო თავისუფლებისა და სუვერენიტეტის მოპოვების მიმართულებით მიდის, არამედ დიდი ბატალიების მიმართულებითაც მიდის. უფრო სწორად, დიდი ბატალიები მოდის. დიდი გლობალური მასშტაბის ბატალიები გვიახლოვდება. რასაც ვერანაირად ვერ ავირიდებთ, იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ საქართველოში ცხოვრობთ, ჩვენ ცხოვრობთ ამ პლანეტაზე, დედამიწაზე. და ის, რაც გლობალური მასშტაბის არის, რაც დედამიწაზე ხდება, რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად შეგვეხება. ამიტომ აი ამისთვის მზაობა, ეს სულისკვეთება იკითხებოდა ბიზინა ივანიშვილის ამ განცხადებაში, რომელიც ახლა თქვენ მოისმინეთ. ხოლო იმ სიცრუის შესახებ, რაზეც მე გითხარით, რომ დასავლეთმა გვატყუა ყალბი სიტყვებით, ლიტონის სიტყვებით, პირფერობით, უტიფრად გვატყუა ამ წლების განმავლობაში, ევროკავშირში მიგიღებთ, ნატოში მიგიღებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ბიზინა ივანიშვილი ამ კონკრეტულ საკითხს შეეხო და ნახეთ რა თქვა. 2022 წლის დასაწყისიდან დღემდე საქართველომ გადაიტანა ურთულესი ბრძოლა ომის თავიდან ასაცილებლად და მშვიდობის შესანარჩუნებლად. ბუქარესტის 2008 წლის სამიტის დაპირების მიუხედავად საქართველო და უკრაინა არ გააწევრიანეს ნატოში და ორპირკარში დააყენეს. ბუქარესტის სამიტი გახსოვთ, 2008 წლის მოვლენა გახლავთ ეს. ამ 2008 წლის სამიტზე, რომელიც ბუქარესტში ჩატარდა, ჩვენ გვპირდებოდნენ, სარაბიდა სამიტი ჩატარდებოდა, გვპირდებოდნენ, რომ თქვენ აუცილებლად გახდებით ნატოს წევრი და ამისთვის ამ სამიტზე უშუალოდ მიიღებთ იმ საფეხურს გაევლით, რასაც ეგრეთ წოდებული მაპი ქვია და ამ მაპს მოგანიჭებთ, მაგრამ მერე ამ მაპზე უარი გვითხრეს და ბოლოს დაკმაყოფილდნენ იმითი, რომ კომუნიკეში ჩაწერეს ერთი წინადადება, რომ საქართველო ოდესმე აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. ყოველგვარი დაკონკრეტების გარეშე, თარიღის მითითების გარეშე, ოდესმე გახდება ნატოს წევრი. თქვენ გახსოვთ სააკაშვილის ხელისუფლებამ რა აჟიოტაჟი ატეხა ამასთან დაკავშირებით, უფრო სწორად რა ამხიარულება ჰქონდათ, რა ცეკვა თამაში ჰქონდათ და როგორ გვიმტკიცებდნენ, რომ მაპზე უკეთესი მივიღეთ. მაპზე უკეთესი მივიღეთ, ანუ ჩვენ პირობა მივიღეთ ნატოსგან, რომ ჩვენ გავხდებით ნატოს წევრი, მაგრამ როგორც ბატონი ბიძინა ამბობს, ჩვენ ნატოს წევრი კი არ გავხდით, ორ პირქარში დავკტოვეს. ანუ ღია კარების თემა გახსოვთ ალბათ, მუდმივად ღია კარები, მაგრამ არავინ გაპატიჟება, არავინ გიშვებს ამ ღია კარებში. და ღია კარმა იცის ხოლმე ორ პირი ქარი და აი ეს ალეგორიულად თქვა ბატონმა ბიძინამ, რომ ჩვენ ღია კარში დავკტოვეს ნაცვლად იმისა, რომ ის დაპირება შეესრულებინათ. ანუ სიცრუე, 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 სიყალბე, მოტყუება, თვალებში ნაცრი შეყრა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი აქ ბატონმა ბიძინამ ერთი ახალი ცნება გამოიყენა, რომელიც აუცილებლად ყურადღება მისაქცევია. ეს არ შეიძლება ყურადღების გარეშე დარჩეს. მან გამოიყენა ასეთი ცნება: გლობალური ომის პარტია. ყველა ასეთ გადაწყვეტილებას გლობალური ომის პარტია იღებს, რომელიც ნატოზეც და ევროკავშირზეც გადამწყვეტი გავლენით სარგებლობს და რომლისთვისაც საქართველოსაც და უკრაინასაც მხოლოდ საზარბაზნე ხორცის ფასი აქვს. მათ ჯერ 2008 წელს საქართველო დააპირისპირეს რუსეთთან, ხოლო 2014 და 2022 წლებში კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში უკრაინა ჩააყენეს. ეს რევოლუცია არ არის, აბა რა არის? გლობალური ომის პარტია. ვისი მიზამართით არის ეს ნათქვამი? რა თქმა უნდა, კოლექტიური დასავლეთის მიზამართით, ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის მიზამართით. და რა საკეთებს ეს გლობალური პარტია? ეს გლობალური ომის პარტია, გლობალური ომის პარტია აკეთებს იმას, რომ ხან საქართველოს აუბედურებს, ხან უკრაინას აუბედურებს,
და ასე ქმნის ამა თუ იმ რეგიონში ქაოს და მიყავს თანდათანობით მიყავს პლანეტა ქაოსის დაპირისპირების და გლობალური ომის გზით. ეს განაჩენია პირდაპირ, მე არ ამგონია უფრო დიდი ბრალდება დასავლეთისთვის ვინმე წაეყენებინოს, ვიდრე ეს ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა. ამიტომ ამბობ, ეს რევოლუციური სიტყვა, ამას დაკვირვება უნდა, ამას მიხვედრა უნდა, ამას გაგება უნდა და ამას რა თქმა უნდა შესაბამისი მოქმედებები უნდა. შესაბამისი მოქმედებები ვისგან უნდა წამოვიდეს? თუ არა იმ კაცისგან, ვინც როგორც გითხარით საქვეყნო ტვირთი აიკი და ზურგზე. რა თქმა უნდა, ეს ისევ ივანიშვილის გასაკეთებელია, ისევ მისი გუნდის და მისი მთავრობის გასაკეთებელია, ის ქმედებები, რომელიც ამ განცხადებებს უნდა მოყვეს. ეს განცხადებები არ შეიძლება ცარიელა სიტყვებად დარჩეს. ითქვა, ჰაერში წავიდა და დაიკარგა. ასე არ ხდება. ჩვენ რომ გავაკეთოთ ას, ჩვენ რომ ამას ყურადღება არ მივაქციოთ, ჩვენ რომ ეს გავატაროთ, ასე ვთქვათ, ერთ ყურში შეუშვით, მეორე ყურიდან გავუშვით, ასე რომ მოიქცეთ. რა ისინი გაატარებენ? ისინი არ უსმენდნენ ამ სიტყვას? მათ ეს სიტყვა აი ასე დეტალურად, როგორც მე ვაკეთებ ახალ თქვენ წინაშე, განხილული არა აქვთ? რა თქმა უნდა აქვთ. და ამიტომ ჩვენ რომ გავატაროთ ეს ყველაფერი, თითქოს არაფერი არ მომხდარა, ითქვა რაღაც და მორჩა, ისინი არ გაატარებენ ამას, ამას შედეგები მოყვება. ამიტომ რაც ითქვა, ამას სამოქმედო გეგმა, სამოქმედო პროგრამა უნდა მოყვეს ისევ ივანიშვილისა და მისი გუნდის მხრიდან. აქ სხვა გზა, სხვა ხსნა, როგორც იტყვიან, არ არსებობს. ახლა მოდით მოусმინოთ ივანიშვილს იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გლობალური ომის პარტიას, რას გვერდჩის, რა კონკრეტულ მიზანს ისახავს იგი. საქართველოს მიმართ გლობალური ომის პარტიის აგრესიის მთავარი მიზეზი ისაა, რომ დიდი ძალისხმევის მიუხედავად საქართველო მეორე ფრონტად ვერ აქცია, რასაც ხელისუფლებაში აგენტურის დაბრუნების პირობებში ძალიან მარტივად მიაღწევდა. ესე იგი, გასაგებია ხომ რას თან გვაქვს საქმე? ის გლობალური ომის პარტია დასავლეთი იმიტომ გვერდჟის, იმიტომ უნდა ხელისუფლების შეცვლა, იმიტომ უნდა სახელმწიფო გადატრიალების მოწყობა, იმიტომ უნდა იმ ფაშისტებისა და ავაზაკების მობრუნება ხელისუფლებაში, რომ თავისი მთავარი ამ ეტაპზე მთავარი გასაკეთებელი ამ მთავრობას ვერ გააკეთებინა, ანუ ამ მთავრობას ვერ დააწყებინა მეორე ომი, მეორე ფრონტი ვერ გაახსნებინა რუსეთის წინააღმდეგ. ესე უკრაინის პარალელურად საქართველოს უნდა გაეხსნა მეორე ფრონტი რუსეთის წინააღმდეგ, ეს იყო მათი მიზანი, მათი გეგმა, მაგრამ აი ამ მიზნის მიღწევაში მათ გვერდით არ დაუდგა საქართველოს მთავრობა. აი ეს არის ის დანაშაული, რაც დასავლეთის გლობალური ომის პარტიის წინაშე საქართველოს მთავრობას აქვს ჩადენილი. და ამას, რა თქმა უნდა, არ პატიობენ. ამას არ პატიობენ, გაბრაზებას არ პატიობენ, მაგრამ ამასთანავე უნდათ ამ ვითარების გამოსწორება, ნუ მათი გადასახადიდან გამოსწორება, რომ როგორმე ჩვენ მეორე ფრონტი გაგვახსნევინონ საქართველოდან და საქართველოშიც მივიღოთ ის რეალობა, ის მდგომარეობა, რა მდგომარეობა და რა რეალობა დღეს უკრაინაში არის. ანუ დავანგრიოთ საქართველო, გავწყდეთ ქართველები, შევეწიროთ აი ამ უგუნურებას, რასაც ქვია გლობალური ომის პარტიის მიერ დასახული მიზნები და გეგმები. აი ეს ყველაფერი ამ ერთდღეს გაცხადდა და გაცხადდა იმ კაცის პირით, ვისაც ყველაზე მეტი მოეთხოვება, იმიტომ რომ ყველაზე მაღალი, ყველაზე დიდი როლი აქვს დაკისრებული დღეს საქართველოში, ბიძინა ივანიშვილისგან. და აქ მან კიდევ ერთხელ ახსენა ეს ეგრეთ წოდებული NGO-ები. საზოგადოებაში ხშირად კითხულობენ,
მაინც რატომ იბზვიან უცხედიდან ასე გამალებით ენჯიოების გამჭვირვალობის წინააღმდეგ? ჩვენი გუნდის წარმომადგენლები ამ შეკითხვას სწორი მიმართულებით პასუხებენ, თუმცა სრული სიმართლის თქმას ისინი მაინც ერიდებიან. სრული სიმართლე კი ისაა, რომ ენჯიოების გამჭვირვალე დაფინანსება არის მთავარი ინსტრუმენტი, რომლითაც საქართველოს ხელისუფლება შეგიძლია დანიშნო გარეთან. აჰა, ყველაფერი გასაგებია, ყველაფერი ნათელია. ამ ეგრეთ წოდებული NGO-ების დასავლეთის მეხუთე კოლონის დაფინანსება არ უნდა იყოს გამჭვირვალე. არ უნდა იყოს არავისთვის ცნობილი. ეს მათი და მათი დაფინანსებების საიდუმლო უნდა იყოს. რატომ? იმიტომ, რომ ამ NGO-ების ხელით უნდა მოხდეს ხელისუფლების უკანონო შეცვლა, სახელმწიფო გადატრიალება. ამ NGO-ებისთვის გადმორიცხული თანხებით და ფულით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. აი ეს არის ჩანაფიქრი და ამიტომ იცავენ ასე კბილებითა და ფრჩხილებით დასავლეთში ამათ ინტერესებს, რომ აქ ვიღაცას, ვიღაცა გარეწარს ერთს, მეორეს, მესამეს, ვინმე ფინანსები და თანხები არ დაუთვალოს, რამე კონტროლის მსგავსი არ დაწესდეს, ვინმესთვის ცხადი არ გახდეს და ხალხისთვის მათ შორის, თუ რისთვის შემოდის ეს თანხები და სად იხარჯება, რა მიზნებს ყმარდება, რაც ქვია ამ თანხების შემოსვლას, იმ მიზნით იხარჯება, იმ დანიშნულებით იხარჯება, თუ მისი გვერდის ავლით რაღაცა სხვა მიზნებისთვის ეხარჯება, პარტიების დაფინანსებისთვის, ტელევიზიის დაფინანსებისთვის და რას მთავარია, არეულობისთვის, ქაოსისთვის, დესტაბილიზაციისთვის და სახელმწიფო გადატრიალებისთვის. ენჯიოების დაფინანსება, რომელსაც უცხოეთიდან ხშირად გვამადლიან და დახმარებაში გვითვლიან, სინამდვილეში თითქმის მთლიანად აგენტურის გამაგრებას და ხელისუფლებაში მათ მოყვანას ხმარდება. შესაბამისად, ამ თანხებს არავითარი საერთო არ აქვს დახმარებასთან და პირიქით ერთადერთ მიზნად საქართველოსთვის სახელმწიფო სუვერენიტეტის წარმოებას ისახავს. თქვენ ხომ მოგისმენიათ და არაერთ გზის მოგისმენიათ იმასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, დასავლეთი, თქვენ გეხმარებათ, ამდენი თანხები გადმოურიცხეთ, ამდენი ფული დავხარჯეთ ამ წლების განმავლობაში და ყველაფერ ამას გვაყვედრიან და გვაყვედრიან გაუთავებლად. აგერ დგას კაცი და გვეუბნება, რომ ამ ფულთან ქართველ ხალხს შეხება არ აქვს. ეს ფული ქართველ ხალხთან არ მისულა. არც ერთი ცენტი აქედან ქართველ ხალხთან არ მისულა. ეს ფული მთლიანად ყმარდება და მთლიანად იხარჯება დასავლეთის ინტერესების გატარებაში და დასავლეთის მეხუთე კოლონის გამოჩეკაში, გამოზრდაში, გაწაფვაში, მეცადინეობაში, ტრენინგებში, როგორც ისინი ამბობენ ხოლმე, და შემდეგ მათ გამოყენებაში საქართველოს საწინააღმდეგო საქმეებში, მათ შორის სახელმწიფო გადატრიალებაში. ა ბატონო, ეს რეალობა გვაქვს და ეს რეალობა პატიოსნად წარმოგვიდგინა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა. მაგრამ ახლა ერთი დამაიმედებელი რამეც თქვა, რომ დღევანდელი საქართველო ეს არც შევარდნაძის საქართველოა და არც იანუკოვიჩის უკრაინაო. დღეს სხვა საქართველო გვაქვს, დღეს სხვა ვითარება, სხვა რეალობა გვაქვს და ამიტომ ჩვენ ისე ადვილად, როგორც შევარდნაძე წააქციეს 2003 წელს და როგორც შემდეგ იანუკოვიჩი წააქციეს უკრაინაში მაიდნის მოწყობით, აი ასეო აქო საქართველოში არ გამეორდებაო მეტყვის ბატონი ბიძინა ივანიშვილი. დღევანდელი საქართველო არ არის არც შევარდნაძის დროინდელი საქართველო და არც იანუკოვიჩის უკრაინა. დღეს საქართველოს მართავს ძლიერი და ერთმუშტად შეკრული პროფესიონალთა გუნდი, რომელმაც იცის სამშობლოს დამოუკიდებლობის სუვერენიტეტის ფასი. შესაბამისად,
ურეიტინგო ნაციონალებისა და ენჯიოების ხელით ხელისუფლების შეცვლა დღევანდელ საქართველოში შეუძლებელია. Ძალიან კარგია, მისასალმებელია ეს განწყობა, თუ მას საფუძველი აქვს და იმედია რომ აქვს საფუძველი. რა თქმა უნდა, ქართველი ხალხი ამას გვერდში დაუდგება, ამას მხარში დაუდგება და ამ გზით ივლის, იმიტომ რომ საქართველო არ შეიძლება ვაქციოთ არც შევარდნაძის დროინდა საქართველოდ და არც იანუკოვიჩის დროინდა საქართველოდ. როდესაც პირველს მოუწყვეს ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია და მოახდინეს სახელმწიფო გადატრიალება, მეორეს მოუწყვეს ეგრეთ წოდებული მაიდანი და მოახდინეს სახელმწიფო გადატრიალება, ჩვენ ვიცით აქაც და იქაც, ანუ საქართველოშიც და უკრაინაშიც, რითი დასრულდა ეს პროცესი. საქართველოში გარდა იმ უბედურებისა, რასაც სადისტური, მწვალებელი რეჟიმის მიერ მოტანილი უბედურება ჰქვია, მოხდა ომი. ომი, რომელსაც საქართველო ალბათ ვერასოდეს ვერ მოიშუშებს. ომი, რომელმაც საქართველოს მოუტანა ტერიტორიების დაკარგვა. და ომი, რომელმაც შეიწირა ათასობით ადამიანის სიცოცხლე. აი ეს მოხდა საქართველოში. ხოლო უკრაინაში რაც მოხდა, თქვენ ყველანი ხედავთ. უკრაინა საერთოდ გაუბედურდა. უკრაინა საერთოდ დაინგრა როგორც სახელმწიფო. და უკრაინის მოსახლეობის ნახევარი ზოგი გაწყდა, ზოგი გაიქცა და ქვეყანა პრაქტიკულად ამას ქვია ქვეყანა დაიქცაო, რო იტყვიან. ქვეყანა დაიქცა. ეს მოუვიდა უკრაინას. და ეს ყველაფერი იყო იმ ძალების ნახელავი, რომელ ძალებსაც დღეს საქართველოში ანალოგიური სიტუაციის მოვრუნება და გამეორება სურთ. ამას ქართველი ხალხი აღუდგება თუ არა წინ, მთელი თავისი არსით, სიცოცხლის გაწირვას რო ჭირდებოდეს კონკრეტულ ადამიანებს, ეს უკვე ქართველი ხალხის გადასაწყვეტია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ სხვა გამოსავალი უბრალოდ არ დარჩება, თუ საქმე ისე გამწვავდა, როგორც ეს 2003 წლის საქართველოში და 2014 წლის უკრაინაში მოხდა. ახლა, რაც შეეხება გამჭვირვალობის კანონს, რატომ არის ის ასე საჭირო საქართველოსთვის, რომ მის გამო ღირდა აი ამ არეულობის შემოტანა ქვეყნის ცხოვრებაში? რატომ არის ის აუცილებელი? სწორედ საქართველოს სუვერენიტეტის გამყარებას ემსახურება ქართული კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. ეს არის, ეს აუცილებელი კანონია. არ შეიძლება ვინმეს ჰქონდეს და დაუტოვოთ იმის უფლება, რომ შემოდიოდეს საქართველოში ფული უკონტროლო სახელმწიფოს გვერდის ავლით, რომელიც იხარჯება ქართველი ხალხის საზიანოდ და ქართული სახელმწიფოს საზიანოდ. ამის დაშვება არ შეიძლება. არ შეიძლება ამის დაშვება. იმიტომ რომ ეს მოიტანს უმძიმეს შედეგებს. ვისაუბრეთ უკვე, თუ რა შედეგებზია ლაპარაკი. ამიტომ ახლა ეს ბრძოლა იღებს გადამწყვეტ ხასიათს. აქეთ მხარისთვისაც და იქით მხარისთვისაც. თუ საქართველო ახლა ვერ შეძლებს ამ კანონის მიღებას და ამ წინააღმდეგობის გადალახვას, რომელიც მას ხვდება დასავლეთისა და მისი მეხუთე კოლონის მხრიდან, მაშინ საქართველოში უკვე ავტომატურად მოხდება სახელმწიფო გადატრიალება. ეს ბუნებრივი სახელმწიფო გადატრიალება იქნება. უკან დახევის რესურსი საქართველოს ხელისუფლებას დარჩენილი არ აქვს. ხოლო მეორე მხარისთვის რას ნიშნავს ეს? თუ მეორე მხარე როგორმე გადაილახება მათი წინააღმდეგობა ასეთ შემთხვევაში და თუ მეორე მხარე ვერ გაიტანს თავისას, ასეთ შემთხვევაში ისინი იზოლებული გახდებიან, ბედს შეურიგდნენ, შეეგუონ
იმას, რაც მოხდება. Და მათი პარპაში, მათი მეხუთე კოლონის პარპაში აქ დამთავრდება. საქართველო თელ მსოფლიოს და მათ შორის დასავლეთს, კოლექტიურ დასავლეთს, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირს დაელაპარაკება როგორც სუვერენული სახელმწიფო, როგორც თავისუფალი და დამოუკიდებელი სახელმწიფო. აი ამ დილემის წინაშე ვდგავართ. ან ასე მოხდება, ან ისე მოხდება. ან ეხლა გადაგვტეხავენ ხერხემალში და მე რაც მოუნდებათ იმას გვიზამენ, ან დათმობენ და გვაღიარებენ, რომ ჩვენ სუვერენული სახელმწიფო ვართ. ამიტომ არის ეს ბრძოლა ასეთი მნიშვნელოვანი და იმიტომ მიიღო ამან ასეთი უკომპრომისო ხასიათი. სხვანაირად შეუძლებელი იყო ეს მომხდარიყო. ახლა რა ხდება, რასთან გვაქვს საქმე? ახლა რომ არ მომხდარიყო ეს პროცესები, კი ცოტა ხანი შევინარჩუნებდით სიმშვიდეს და სიწმარეს, მაგრამ არჩევნები რომ მოგვადგებოდა, შემოდგომა რომ მოვიდოდა, ეს ძალები იქ ხომ ამოყოფდნენ თავს და იქ ხომ მოინდომებდნენ იმის გაკეთებას, რის გაკეთებასაც ახლა ცდილობენ. მაშინ შესაძლებელია მათთვის უფრო ხელსაყრელი ყოფილიყო სიტუაცია. შესაძლებელია უფრო ხელსაყრელი ყოფილიყო. აი ამიტომ ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ეს სწორი გადაწყვეტილებაა, რომ აქ, აი აქ ვახარჯინებთ ენერგიას, აი აქ ვაცლით უკანასკნელ ღონეს. იგივე ძალები, რომლებიც 2 და 4 წლის წინ ევოლუციებს გვიწყობდნენ, შემოდგომაზე ჩვენს ქვეყანას აუცილებლად ახალი ძალით შეუტევდნენ და ხელისუფლებაში აგენტურის დაბრუნებას კიდევ ერთხელ შეესწრებოდნენ. ენერგიას, რომელიც შემოდგომისთვის უნდა დაეგროვებინათ, ახლა ისინი ქუჩაში ნაადრევად ანიავებენ. ახლა ანიავებენ ქუჩაში იმ ენერგიას, რომელიც შემოდგომაზე შეიძლება უფრო ძნელი გადასალახავი აღმოჩენილიყო ჩვენი მხრიდან, საქართველოს მხრიდან. და რისი წყალობით მოხდა ეს? ორ კანონზეა საუბარი. ერთი ეს არის LGBT პროპაგანდის ამკრძალავი კანონი და მეორე აი ეს ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონი. აი ესეც ბრძანა ბატონმა ბიძინა. LGBT პროპაგანდისა და NGO-ების შესახებ კანონების ინიცირებას ორმაგი სარგებელი ჰქონდა. ერთი მხრივ ამ ორი საკითხის საკანონმდებლო მოწესრიგებას ალტერნატივა არ აქვს და მეორე მხრივ დასაგროვებელი ენერგიის ნაადრევი ხარჯვა ისედაც დასუსტებულ აგენტურას ძალას ბოლომდე გამოაცილებს. ეს რაც შეეხება აქაურობას შიგნით და შესაძლებელია ეს გათვლა სწორი იყოს, იმიტომ რომ კი ისინი ახლა დაიწრიტებიან ენერგიისგან და იმდენი ენერგია აღარ ექნებათ, რომ დიდი წინააღმდეგობა გაწიონ მომავალ არჩევნებში. მაგრამ რას ფიქრობს ის ძალა, გლობალური ომის პარტია, გარეთ რომელიც არის და რომელიც ამათ აქეზებს, აფინანსებს და მხარს უჭერს ყველანაირად. ისინი როგორ მიიღებენ ამას და როგორ იმოქმედებენ? როგორ ჩანს, ბიძინა ივანიშვილს ამის შესახებაც ნაფიქრი აქვს და ასეთ გადაწყვეტილებას გვეუბნება. კანონ პროექტების ინიციირებისთვის დროც იდეალურად არის შერჩეული. ამ პროცესებით ქვეყანას და ხელისუფლებას არაფერი დაგვაკლდება, გარდა იმისა, რომ გლობალური ომის პარტიას კიდევ ერთხელ გავანაცხენებთ, რომელსაც მეორე ფრონტის არ გახსნის გამო ჩვენს მიმართ წენა ისედაც არაკლია. სწორია ეს, მაგრამ ნახეთ როგორი მნიშვნელოვანი თემაა. ესე იგი, გლობალური ომის პარტიას ჩვენ გავანაწყენებთო? ეს არ არის პატარა და უბრალო და უმნიშვნელო საკითხი. ეს ისეთი თემაა, რომელსაც შეიძლება ქვეყანა გადაყვეს. მაგრამ ახლა უკან დახევას აზრი არ ქონდაო, ამბობს ივანიშვილი. იმიტომ რომ ეს პარტია, გლობალური ომის პარტია, ისედაც განაცხენებულია, ისედაც გაბრაზებულია. ახლა გინდა ასე გააკეთე და გინდა ისე გააკეთე, მათთვის უკვე სულ ერთია, იმიტომ რომ ჩვენ ერთხელ
უკვე არ მივიღეთ მათი დავალება, უკვე უარი უთხარით დავალების შესრულებაზე, რომელიც შეეხებოდა მეორე ფრონტის გახსნას. ეს ძალიან დიდი მნიშვნელობის ამბავია, მაგრამ რეალობა უკვე დამდგარია და ამიტომ ჩვენ უკან კი არ უნდა დავიხიოთ, არამედ წინ უნდა ვიაროთ გამარჯვების გზითო, გვეუბნება ივანიშვილი და მე ვხედავ რომ და მიმაჩნია რომ ეს სწორი დამოკიდებულება. ჩვენს ერთ ულამაზეს კუთხეში ამბობენ ხოლმე, სადაც ვიწროა იქ გაწყდესო. სადაც ვიწროა იქ გაწყდესო. რაც მოსახდენია უნდა მოხდეს. რასაც თავიდან ვერ ავირიდებთ, ვერ ავიცილებთ, ის მაინც მოხდება, მაგრამ ისე არ უნდა მოხდეს, რომ ჩვენთვის დამანგრეველი და დამაზიანებელი იყოს. ისე უნდა მოხდეს, რომ ჩვენ გაუძლოთ, ჩვენ ავიტანოთ. აი ამ მზაობაზე ქონდა ლაპარაკი ბიზინა ივანიშვილს და აი ამ ლაპარაკში ისეთ თემებსაც მიადგა, რომელსაც მე პირადად მართალი გითხრათ არც მოველოდი თუ იტყო და მაგრამ თქვა, საქმე ის არის, რომ როგორც ის ხედავს და სწორად ხედავს, ეს გლობალური ომის პარტია მარტო საქართველოს კი არ ებრძვის, მარტო უკრაინას კი არ ებრძვის, მარტო ცალკე აღებულ რეგიონებს აქეთ იქით კი არ ებრძვის, არამედ ისეთ კონტინენტსაც კი ებრძვის, როგორიც არის ევროპა და როგორიც არის ევროკავშირი. აი როგორ უყურებს ყველაფერ ამას ბიძინა ივანიშვილი. გლობალური ომის პარტია ევროკავშირს საკუთარი ხელით ანგრევინებს ევროპულ ღირებულებებს, რა ზოგადად მისი ჩვეული ხელწერაა. ზუსტად ასევე ანგრევდნენ ისინი საქართველოს 2012 წლებში ხელისუფლებაში მყოფი ქართველების ხელით. მე რამდენად ვიმეორებ ამ სიტყვას, მაგრამ ენაზე ეს მადგება ხოლმე, როდესაც ასეთ განცხადებას ვისმენ. რევოლუციური განცხადება. ეს მართლა ფანტასტიკაა. საქართველოში არც ერთ ხელისუფალს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მოსულს არ ქონია იმის შინაგანი ძალა და იმისი გაბედულება, რომ ეს ხმამაღლა ეთქვა. ბიძინა ივანიშვილმა გაბედა. სხვებს ეს არ გაუბედიათ. მაგალითად კი იყო სვიად გამსახურდიას ცნობილი ნათქვამი იმასთან დაკავშირებით, რომ 91-12 წლების სახელმწიფო გადატრიალება საქართველოში ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიგეგმა, რომ ის მოხდა მამა ბუშის, პრეზიდენტ ბუშის უშუალო მითითებით და მაშინდელი სახელმწიფო მდივნის ჯეიმს ბეიკერის მონაწილეობით. ასეთი ნათქვამი გამსახურდიას აქვს და რა თქმა უნდა მძიმე ნათქვამი იყო. რა თქმა უნდა რეალობის, ისეთი რეალობის აღიარება იყო, რომელიც მოულოდნელი იყო ყველა ჩვენგანისთვის, მაგრამ მთელი უბედურება ის არის, რომ გამსახურდიამ ეს სხვა მოვლენების შემდეგ, პოსტ ფაქტუმ, მას შემდეგ რაც დაამხეს, რაც გააძევეს საქართველოდან და რაც უკვე სადღაც ჩეჩნეთში დაიდო ბინა და თავშესაფარს იქ დაეძებდა. აი ამის შემდეგ თქვა ეს გამსახურდიამ, ამიტომ მის ნათქვამს რა თქმა უნდა ის ფასი აღარ ჰქონდა, რა ფასიც დღეს ივანიშვილის ნათქვამს აქვს. ივანიშვილი დღეს საქართველოს სახელმწიფოს ნომერ პირველი მმართველი. გნებავთ ასე თქვით, გნებავთ ისე თქვით, ის არის პირველი კაცი. ის არის მმართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარე ოფიციალური თანამდებობით, მაგრამ სწორედ მას აქვს უფლება ქართველ ხალხს წარუდგინოს პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა. სწორედ მას აქვს უფლება დააკომპლექტოს მთავრობა, ისე როგორც მას წარმოუდგენია, და სწორედ ის არის ნომერ პირველი იმღები გადაწყვეტილებების. ეს რეალობა და ამ რეალობის დანახვა ყველა ჩვენგანის ვალია. როდესაც აი ეს კაცი საქართველოს
უპირველესი წინამძღოლი და ლიდერი ასეთ განცხადებებს აკეთებს. ეს ძალიან რთული ამბავია. ეს რევოლუცია გვინდა თუ არ გვინდა, ვეთანხმებით თუ არ ვეთანხმებით, მე ვიცი რომ ბევრი ეთანხმება, მაგრამ რაღაც ნაწილი საზოგადოებისა არ ეთანხმება მის ამ განწყობილებებს. მიუხედავად ამისა, ეს არის რეალობა, რევოლუციური რეალობა, რომელსაც აუცილებლად მოყვება შედეგები. შედეგები ისედაც მოვა, ამის გარეშეც მოვიდოდა, ამ რევოლუციური სიტყვის გარეშეც. მაგრამ ეს რევოლუციური სიტყვა იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მოუმზადებლები და დაბნეულები კი არ შევხვდებით იმას, რაც თავზე დაგვეცემა, არამედ ჩვენ მზად ვიქნებით, ჩვენ რაღაცას წინააღმდეგობას გაუწევთ, რაღაცაზე ჩვენი აზრი გვექნება, რაღაცაზე ჩვენი პოზიცია გვექნება და ამ პოზიციას სადღაც გამოვხატავთ. ეს აბსოლუტურად სხვადასხვა რამ არის და ეს არის სწორედ მზაობა, ბრძოლა სუვერენიტეტისთვის, დამოუკიდებლობისთვის და მომავალი ახალი გეოპოლიტიკური კონტექსტისთვის, მზაობისთვის, მზაობისა. აი ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი მოვლენა და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რაღაცა სიახლეები მალე დაუბერავს დიდი გლობალური მასშტაბისა და კონტექსტის სიახლეები. ახლა ერთი საკითხი კიდევ, რომელსაც შეეხო ბიზინა ივანიშვილი, არ შეიძლება ყურადღების მიღმა დავტოვოთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი საკითხია. კონკრეტულად ის, დაიჯება თუ არა სისხლიანი რეჟიმი, დაიჯება თუ არა სისტემური დანაშაულის შემოქმედი რეჟიმი. აი რას ამბობს ბიძინა ივანიშვილი. საქართველოს ბედი ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს. ამ წლების განმავლობაში ჩვენ დავაგროვეთ საკმარისი რესურსი, რომ სუვერენიტეტის სრულად გამტკიცება დავიწყოთ. სწორედ ამას ემსახურება კანონიც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. არჩევნების შემდეგ კი ჩვენ გვექნება იმის საშუალება, რომ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრობას გამოუტანოთ კაცრი პოლიტიკური და სამართლებრივი განაჩენი. რომელსაც ის 9 წლიანი სისხლიანი მართლობისა და 12 წლიანი მაოხრებელი გზირობისთვის იმსახურებს. დააგვერდით 9 წლიანი მართლობისა და 12 წლიანი მაოხრებელი გზირობისთვის იმსახურებსო. ეს ორი ვადა გააერთიანა. ესე იგი ნაციონალური მოძრაობა, როგორი დამნაშავეც იყო ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში, ისეთივე დამნაშავე ორგანიზაცია დარჩა ოპოზიციაში ყოფნის პერიოდშიც. ისინი ქართველი ხალხის წინააღმდეგ იბრძოდნენ, როგორც ხელისუფლებაში, ასევე ოპოზიციაში და ისინი უნდა დაისაჯონ. მაგრამ აქ მთავარი ის არის, რომ მათი დაჟის დრო დადგა. განა არ უნდოდა ვინმეს რომ დაესაჯა, მაგრამ ეს დრო არ იყო დამდგარი. მათ ბევრი მფარველი ყავთ ევროპაში, ამერიკაში, კოლექტიურ დასავლეთში, საიდანაც ხელს უშლიდნენ, ყველანაირად გადაფარებულნი იყვნენ და ყველანაირად ცდილობდნენ, რომ მათი სისასტიკე მიჩქმალულიყო და დავიწყების ტალღისთვის გაეტანებინა ხალხს. მაგრამ ხალხს ასეთი რამ არ ავიწყდება. მათი დაჟის დრო აუცილებლად მოვა. თუმცა მათ დაშიაზე უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ მათი მფარველების, მათი ბატონებისა და მათი პატრონების უკიდეგანო და უპრაგონო პარპაშის ეპოქა საქართველოში უნდა დასრულდეს. აი ეს არის მთავარი და ამისთვის უნდა ვიყოთ მზად და აი ეს რევოლუციური სულისკვეთება, რომლითაც გაჟღენთილი იყო ბიძინა ივანიშვილის ეს მიმართვა ქართველი ხალხისადმი, ამის იმედს გვაძლევს. ამის იმედს სხვა რამეც გვაძლევს. ჩვენს
კან დამოუკიდებლად მიმდინარე პროცესებს. მაგრამ თავი ის არის რომ შიგნით უკვე არის ეს მზაობა და ეხლა ვნახოთ გარეთ, აი მე ვამბობდი წეღან რომ ჩვენ რომ ისე გავატაროთ ეს ყველაფერი ისინი გაატარებენ მეთქი? აი მაგალითად რას ამბობდა თეთრი სახლის წარმომადგენელი აი ამ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით საქართველოში? ფლობთ ინფორმაციას სამოქალაქო საზოგადოების, ოპოზიციის აქტივისტებისა და ჟურნალისტების წინააღმდეგ გაზრდილი ფიზიკური შეურაცხყოფისა და შევიწროების ფაქტების შესახებ. ჩვენ ამას ვგმობთ და მოუწოდებთ დამოუკიდებელი დროული გამოძიებისკენ. სიამოვნებით თანამშრომლობთ საქართველოსთან წარმატებული პარტნიორობის ფარგლებში 30 წელზე მეტი ხნის განმავლობაში. გსურს განვაგრძოთ მუშაობა საქართველოსთან. ჯერ კიდევ არის დრო საქართველოსთან თანამშრომლობისთვის, მაგრამ საქართველოს მთავრობამ უნდა შეცვალოს კურსი, რომ ასე იყოს. ესე იგი საქართველოს კარნახობენ პირდაპირ. ასე უნდა გააკეთოს, ისე უნდა გააკეთოს, ასე უნდა მოიქცეს, კურსი რომელიც აღებულია, უნდა შეიცვალოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ნიღბის ჩამოხსნა, მათ ჩამოიგლიჯეს ნიღბი. ისინი აღარ მალავენ უკვე თუ რას წარმოადგენენ სინამდვილეში. ისინი აღარ მალავენ იმას, რომ მათ სურვილი აქვთ, რომ ისინი იყვნენ სრული გამგებლები და ბატონ პატრონი ამ ქვეყნის, რომ მათი დირექტივები ჩვენ უსიტყოდ უნდა შევასრულოთ. არ მალავენ ამას, ჩამოიხსნეს უკვე ნიღბები. ხლა მოდით ერთი ამბავი გავიხსენოთ. აგერ გუშინ 9 მაისი იყო. ეს არის უდიდესი დღესასწაული მთელ მსოფლიოში. დასავლურ ევროპულ ფაშიზმზე გამარჯვების დღე, რომელიც წმინდათა წმინდა მოვლენაა. და აი ეს წმინდათა წმინდა მოვლენა საქართველოში შეურაცხყვეს. საქართველოს შეურაცხყვეს იმით, რომ ამ დღეს 9 მაისს, ფაშიზმის დამარცხების დღეს, დაამთხვია საქართველოს პრეზიდენტმა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა. დაამთხვია ახალი ხელოვნური არაფრისმთქმელი რაღაცა სულელური დღესასწაულის შემოღებისა და მას ევროპის დღე დაარქვა. ნახოთ რას ამბობდა ქალბატონი სალომე. ეს დღე არის პირველი დღე, როცა ჩვენ ვზეიმობთ ამ დღეს და ამავე დროს საქართველო უკვე არის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა. იმის მიუხედავად, რომ ჩვენ პარტნიორებს ზოგ-ზოგმა ძალიან ბევრი შეურაცხყოფა მიაყენა, თუნდაც დღეს, ევროპის დღეს, იმ ცარიელი სკამებით. ამის მიუხედავად, ჩვენ უნდა გავიაროთ ეს გზა, ისე რომ ჩვენ არ დავუშვათ, რომ ვინმემ რამე პროვოკაციაზე წამოგვაგოს. როგორც აქამდე შვიდობიანად მივდიოდით ამ გზაზე, ასევე უნდა გაგრძელდეთ. წარმოუდგენელი რამ არის მართლა, მართლა მკრეხელობა, რომ ფაშიზმის დამარცხების დღეს, ევროპული ფაშიზმის დამარცხების დღეს დაარქვა ევროპის დღე. მე არ ვიცი, რა გველი უნდა ყავდეს ადამიანს სულსა და სხეულში, რა გველეშაპი უნდა ეჯდეს მუცელში, რომ აი ეს იდეა მოუვიდეს. 9 მაისის დღესასწაულს ამით გავაფუჭებო. 9 მაისის დღესასწაულს, გამარჯვების უდიდეს დღესასწაულს, ამით წავბილწავო და ამით გადავფარავ. გასმით ჩანაფიქრი? ეს ჩანაფიქრი, რა თქმა უნდა, მარტო მისი არ არის. ეს დასავლური ჩანაფიქრია, მაგრამ განმხორციელებლები ხომ ყავს აქ, ისეთი როგორიც არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში სალომე ზურაბიშვილი. იქამდე სააგაშვილი და მისი ფაშისტური ხროვა, რომელმაც მოიგონა რაღაც თავისუფლების ქარტია, აბსოლუტურად სულელური გადაწყვეტილება, რომელიც კრძალავდა და დღემდე აკრძალული საბჭოთა სიმბოლიკა. ანუ ამ გათახსირებული ხროვის გადაწყვეტილებით
ფაშისტური სიმბოლიკა და საბჭოთა სიმბოლიკა გათანაბრებულია და ორივე აკრძალულია. მაშინ როდესაც ეს ვიგინდარები 9 მაისს დაეთრეოდნენ ვაგის პარკში უცნობი ჯარისკაცის საფლავთან და იქ შეკრებილ ვეტერანებს 9 მაისს რომ აღნიშნავდნენ ფარისეულურად ეფერებოდნენ. იმ ვეტერანებს კერდი ჰქონდათ დამშვენებული საბჭოთა მედლებითა და საბჭოთა ორდენებით, რომელიც საბჭოთა სიმბოლიკაა. ის საბჭოთა სიმბოლიკა შესაძლებელი იყო იმ დღეს იქ ყოფილიყო, მაგრამ გარედან ჩვეულებრივი მოქალაქე თუ მივიდოდა საბჭოთა სიმბოლიკით, მას პოლიციაში გააქანებდნენ, იმიტომ რომ შენ დაარღვიე ეს თავისუფლების ქარტიაო და კანონი ამ სიმბოლიკის აღზრდის შესახებ. გესმით რა უგვანობასთან გვაქვს საქმე? გესმით რა უგუნურებასთან და უზნეობასთან გვაქვს საქმე? გესმით რა თქმა უნდა. მაგრამ მთელი უბედურება ის კი არ არის, რომ სააკაშვილის ნაირმა ფაშისტმა და გარეწარმა ოდესღაც თავისუფლების ქარტია მიიღო, ეგრეთ წოდებული თავისუფლების ქარტია. მთელი უბედურება ის არის, რომ ის ქარტია დღესაც მოქმედებაშია და ამ ხელისუფლებას არ ეყო ძალა ამ სულელური კანონის თუ რაღაც რა ქვია დადგენილების გასაუქმებლად. ძალა არ ეყო. კი, მესმის, მიძინა ივანიშვილი გვეუბნება, რომ აი ისინი გვიშლიდნენ ხელს, იმიტომ ვერ დავსაჯეთ სააკაშვილი და მისი ხროვა, იმიტომ ვერ გავაკეთეთ რაღაცა, რაც გასაკეთებელი იყო, რომ ისინი გვიშლიდნენ ხელს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მეტი მონდომება ხომ შეიძლებოდა, მეტი ცდელობა ხომ შეიძლებოდა, რომ 700,000 ჯარისკაცისთვის, რომელიც დიდ სამამულო ომში იბრძოდა, შეურაცხყოფა არ მიგვეყანებინა ამ ბრიყული ქარტიის შემოღებით და დაკანონებით, ხომ შეიძლებოდა იმ 300,000-ზე მეტი ქართველი ჯარისკაცისთვის, რომელიც ჩაწვა დასავლურ ევროპულ ფაშიზმთან ბრძოლაში, ეს შეურაცხყოფა არ მიგვეყანებინა? რა თქმა უნდა შეიძლებოდა? შეიძლებოდა კი არა, აუცილებელი იყო, მაგრამ დღემდე ვერ ვახერხებთ ამას. ახლა ვხედავთ, რომ მიძინა ივანიშვილმა მართლაც რევოლუციური განცხადებები გააკეთა და იმედი გვაქვს, რომ რაღაცა შეიცვლება. ყოველ შემთხვევაში მოინდომებენ რაღაცის შეცვლას და მათ შორის ალბათ ერთ-ერთი ისიც იქნება, რომ საბჭოთა ჯარისკაცი და გერმანელი ფაშისტი ჯარისკაცი არ იქნება გათანაბრებული, რომ საბჭოთა სიმბოლიკა და ფაშისტური სიმბოლიკა არ იქნება გათანაბრებული. აი ამას მაინც გააკეთებენ, ამას მაინც მიაღწევენ. ახლა ქალბატონ სალომეს იმ დღეს რა გუშინ 9 მაისს მხარს მინდა უშვენებდა და უმშვენებდა თუ არა ევროპის წარმომადგენელი და ელჩი. შენ სურს რომ საქართველო თავისი უნიკალური კულტურითა და ტრადიციებით ამ ერთობის ნაწილი გახდეს. სწორედ ეს არის საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის ნებაც. მთავარია პოლიტიკურ ლიდერებს ისევე კარგად ესმოდეთ ხალხის ხმა, როგორც ეს ხმა ევროკავშირში ისმოდა შარშან. ზღვა შესაძლოა ხანდახან ღელავს, მაგრამ საქართველო, შენი გემი ევროპისკენ დაძრულია. შენ არ ჩუმეთ კურსი ევროკავშირისკენ. ჩვენ ამ გზაზე თქვენ გვერდით ვართ. ხედავთ, როგორ აყებდნენ და აყაყანდნენ და რა განცდებში არიან და რა ვნებები მოაწვათ და სიმედღეში არიან. სიმედღეში არიან, იმიტომ რომ მარტო საქართველოში კი არ იცვლება რეალობა და სიტუაცია. რეალობა და სიტუაცია მსოფლიოში იცვლება. სხვაგან იცვლება, გარეთ იცვლება. და ის შეცვლილი რეალობა
და ის ახალი სიტუაცია საქართველოსიც მოვა, ევროპაშიც მივა და ამერიკასაც მიადგება რა თქმა უნდა. რამდენიმე დღის წინ შედგა რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის ინაუგურაცია, სადაც მან ფიცი დადო. Клянусь при осуществлении полномочий президента Российской Федерации уважать и охранять права и свободы человека и гражданина, соблюдать и защищать Конституцию Российской Федерации, защищать суверенитет и независимость, безопасность и целостность государства, верно служить народу. თითქმის ერთ ხმად არჩეული პრეზიდენტია რუსეთის. 6 წლით მოვიდა რუსეთის პრეზიდენტად. კიდევ ერთხელ. და მან შეძლო, თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ მან შეძლო დაჩოქებული რუსეთი, მიწასთან გასწორებული რუსეთი, რომელიც დასავლეთის ფეხსაწმენდად იყო ქცეული, ფეხზე წამოეყენებინა და ევროპის ნომერ პირველ ეკონომიკად ექცია. ეს არის რუსეთი, რომელიც მიუხედავად მისთვის თავს მოხვეული ამ საომარი უბედურებისა, რაც უკრაინაში წარმოებს, და მიუხედავად იმ კოლოსალური რაღაცა განუსაზღვრელი რაოდენობის ეკონომიკური სანქციებისა, რომელიც მას დაუწესეს, ეკონომიკურადაც წინ მიდის, სამხედრო თვალსაზრისითაც წინ მიდის, ქვეყნის სტაბილურობის თვალსაზრისითაც წინ მიდის და ყველანაირი პერსპექტივა, ასე ვთქვათ, გადაშლილი აქვს. რამდენიც არ უნდა მალონ დასავლეთმა ან მისმა მეხუთე კოლონამ საქართველოში, ან ამ მეხუთე კოლონის ყურმოჭრილმა მონამ, ქართულმა ტელეარხებმა, რამდენიც არ უნდა მალონ და სხვანაირად შეფუთონ ეს ყველაფერი, ეს დაიმალება? ეს ხალხისთვის შეუმჩნეველი დარჩება? როგორ გეკადრებათ? ახლა პუტინი თავის პირველ ვიზიტს უკვე ამ ახალი ვადით არჩევის შემდეგ განახორციელებს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი აღმოსავლური მუშტი იმ დასავლური სატანის წინააღმდეგ იკვრება. ეს მუშტი უკვე გამზადებულია. ხოლო ის განაცხადი ბიძინა ივანიშვილისა, რომელიც ჩვენ ახლა შევეცადეთ, რომ გამოწვრილვით განგვეხილა, ეს არის აი ამ რეალობის გაცნობიერების შედეგი. ეს არის გონიერი კაცის მიერ ნათქვამი სიტყვა. საქართველოზე მოფიქრალი კაცის მიერ ნათქვამი სიტყვა. ეს არის საქართველოს ხვალინდელი დღე. Ну тут თქვენ შემთხვევითი გონიათ ის ამბავი, რომ ჩინეთი და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორები გახდნენ. Ну тут თქვენ შემთხვევითი გონიათ ის ამბავი, რომ ჩინეთთან უკვე უვიზო რეჟიმი გვაქვს. Да ჩინეთთან მთელი რიგი პროექტები არის უკვე ხელმოწერილი თანამშრომლობისა და პარტნიორობისათვის. ეს შემოbrunება ვექტორის აუცილებელი შემოbrunება. ისტორიამ, ისტორიულმა პროცესებმა ინებას, რომ ის რაც თავდება, უნდა დამთავრდეს. დასავლური ჰეგემონია მთავრდება. დასავლურ ჰეგემონიას უკვე წერტილი ესმება. და ამისი დანახვის, ამისი გაცნობიერებისთვის და გაცნობიერებისა და ამისი მზაობისთვის ნაბიჯები უკვე იდგმება საქართველოშიც. ეს არის მნიშვნელოვანი და
ეს რა თქმა უნდა სასიხარულო ფაქტია. Кушни, როგორც გითხარით, 9 მაისი გამარჯვების დღესასწაული ჩატარდა აღინიშნა მთელ მსოფლიოში და რა თქმა უნდა პირველ რიგში მოსკოვში წითელ მოედანზე. Над Красной площадью знаменитый кубинский бриллиант в составе девятки самолетов Су-30СМ и МиГ-29 пилотажных групп «Русские Витязи» и «Стрижи» возглавляет группу полковник Андрей Алексеев. Красной площадью расцвечивает цвета государственного флага Российской Федерации шестерка самолетов-штурмовиков Су-25БМ. Возглавляет группу подполковник Владимир Мордасов. Ასეთი იყო ამ ულამაზესი დღესასწაულის საფინალო აკორდი წითელ მოედანზე მოსკოვში, რომელიც თავისავად ულამაზესი სანახაობა იყო, მაგრამ მარტო სილამაზე კი არ არის მთავარი. მთავარი შინაარსია. მთავარი ის არის, რომ ეს ესტაფეტა, გამარჯვებათა ესტაფეტა, დასავლურ ბოროტებაზე, დასავლურ ფაშიზმზე გამარჯვებათა ესტაფეტა მოქმედებს და გადმოდის დღევანდელ ეტაპზე, დღევანდელ ეპოქაში. ერთი უცნაური ფაქტია ასეთი. მოსკოვში გამოფენა გაიხსნა, სადაც წარმოდგენილია დასავლური ტანკები, ნატოს ტანკები და ამერიკის შეერთებული შტატების ტანკები, რომლებიც უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ იბრძვიან. მაგრამ ამ ბრძოლაში ფეთქდებიან, მარცხდებიან, იწვიან და ეს ტანკები ჩამოათრიეს მოსკოვში, რომ მოსკოველებმა პირველ რიგში, რუსებმა და არა მარტო მოსკოველებმა და რუსებმა ნახონ, თუ რას წარმოადგენენ ისინი და როგორ გამოიყურებიან ისინი რუსეთთან შეტაკების შემდეგ. Изюминка выставки, конечно, хваленый американский танк «Абрамс», которого 3 недели назад российский расчет гранатометчиков поразил противотанковым кумулятивным снарядом под Авдеевкой. Когда только началась специальная военная операция в Донбассе, страны НАТО стали угрожать, что отправят на поле боя свои самые передовые разработки. И вскоре на линии фронта российские солдаты увидели разрекламированные немецкие танки «Леопарды», американские «Абрамсы», французский колесный АМХ-10 и другую боевую технику западного производства. აი ესე გამოიყურებიან ეს საცოდავი ტანკები და მძიმე ტექნიკა მოსკოვში და სხვათა შორის ერთ-ერთმა ნატოს ერთ-ერთმა ჩინმა იხუმრა თურმე, რა თქმა უნდა, ბოროტად ნატოს წინააღმდეგ და თავიანთ თავს დასწინა, ასე ვთქვათ, მაგრამ იხუმრა, რომ ასე თუ ისე ჩვენმა ტანკებმა მაინც ჩააღწიეს მოსკოვში. Სულ ეს არის, რაც ნატომ და დასავლეთმა რუსეთის წინააღმდეგ მოახერხა. ასეთი ვითარება ირგვლივ მსოფლიოში, რუსეთში, ევროპაში, ამერიკაში, აი ასეთი ვითარებაა და ამ ვითარებას ჩვენ რითი ვებრძვით, რითი უპირისპირდებით? აი რამდენიმე გადარეული ქალის იმედად, რომლებიც ქალებს აღარ გვანან უკვე დიდი ხანი, რომლებიც აი ამ მათმა რაღაცა ახირებამ, ვნებებმა და მათმა სიხარბემ დაამსგავსა სატანას, სატანის ნაშიერებს და სატანის ნასხლეტებს. აი ამ ქალების იმედად ვართ? მე მინდა დღეს რამდენიმე მათგანი წარმოგიდგინოთ. რამე
მეგის კარდავა, ვისა ლაპარაკებთ? მე ველაპარაკებით მეგის კარდავაზე. 15 ქალი რომიდე კით. და ნატრობდით მაშინ აი ზოგიერთ ქალებს, ანუ ნინო ჭილოსანი არ მახსოვს ჩემს გვერდით. 15 ქალი რომიდე კით რუსთაველზე. რა ამბავში ხართ, კაცო? ამოვიდა ყელში მართლა. 12 წელია მოსულები ხართ, ან ეგის კარდავა. დაიჭირეთ მე, ვინ დაგიშალათ, ვერ გავიგე. რო დააწინაურეთ ის მურუსიძე. პირაპირად რო აქციეთ. გახცანილი მურუსიძე თავის ჩინჩალაძეებით. მოკლედ რას გეტყვით, იცით? ეხა მორჩეთ ამდენ სისულელეს. რატო იყენებთ ესეთ მდგომარეობაში თავს, კაცო? რა თქვენი ოჯახები არ გენანებათ საქართველოს ფენანება? რას ქვია გადასაბარებლად ამზადებთ? ვინ ხართ ბოლოს და ბოლოს? ვინ ხართ? ვინ ხართ? საიდან მოხვედით? და ორი დღეა თავს ვიკავებ. რა უბედურებაში ხართ, ხახნო? როგორ ბედავთ საერთოდ ამის გაკეთებას? სისხლით მოიტანა თაობებმა ეს ქვეყანა თუ კომუნისტების დროს სიმწრით. რა რუსული კანონი? ვინკა ვინ მოგთან ნინო წილასაც ვისა აქ მიშა? რა რუსული კანონი? სისხლით მოიტანეს. აი ეს ხალბატონი იმ ოჯახშია გაზრდილი, რომელსაც საბჭოთა პერიოდში არანაირი დიდება და სიკეთე არ მოკლებია. და იღებდა ამას, როგორც დამსახურებულს, როგორც კუთვნილს. მაგრამ ახლა გონია, რომ ეს პოზიცია მომგებიანი და იმიტომ დგას აქ. ეს ყველაზე მშვიდი გამოსვლა იყო იმ გამოსვლათა შორის, რომლებიც კიდევ მინდა წარმოგიდგინოთ. აი ამათი მედად უნდა იყოს თურმე საქართველო. ამათ უნდა გადაწყვიტონ საქართველოს საგარეო კურსიც, ორიენტირიც, ვექტორიც და ხვალინდელი დღეც. აი ამ ქალბატონებმა ნახეთ კიდევ ერთი მათგანი. არა მიშას, არა შალვას, არა ბიძინას, არა დაიყვერე, არა ბიძინას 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 დაიყვერე, ამ ხელა პროფესიონალი ხალი, რა დღეში გაქნერო, არა ბიძინას, ერთი წამი ვისა ლაპარაკები ხო? არა ბიძინას. გესმით? სანამდეა უკვე მისული ეს ფსიქოლოგიური კი არა, ფსიქიატრიული მდგომარეობა. სამწუხაროდ ჩვენი ქალების, ჩვენი ქართველი ქალების, ჩვენი შვილების. მაგრამ უმძიმესი და სავალალო მდგომარეობა. აი კიდევ ერთი მათგანი. მოგწონთ? ან უშვებთ იმას, რომ აი ამათ შეუძლიათ საქართველოს მომავალზე იფიქრონ და გადაწყვიტონ ისე, როგორც არის გადასაწყვეტი? ერთი წუთით შეიძლება ეს დაუშვათ? შეხედეთ აი კიდევ ერთი მათგანი. სატანა მეთქი რომ ვახსენებ, ცოტა მერიდება კიდეც, მაგრამ სხვა არაფერია დარჩენილი. სატანამდე აღარაფერი აღარ არის დარჩენილი. ეს არის სატანა. შეშლილი, ჭკუაზე შემცდარი, ზნეობა დაკარგული, სახე დაკარგული, ადამიანობა დაკარგული, ეროვნება დაკარგული. ყველაფერს რომ კარგავს ადამიანი, ესე იგი მისი ცნობიერება, მისი სული, მისი გული ვიღაცას დაპყრობილი აქვს. ხელში უპყრია უკვე ვიღაცას და ის ვიღაცა არავინ არ არის თუ არა სატანა. თქვენ შეიძლება გაგიკვირდათ, მე როცა ტარანტინოს შედევრიდან საფინალო კადრებით დავიწყე ეს გადაცემა,
შესაძლებელია გაგიგვირდათ, მაგრამ იმ შედევრში მან სატანასთან დამოკიდებულების ფორმულა მოგვცა. როგორი უნდა იყოს დამოკიდებულება, რა პასუხი უნდა გასცემათ, როგორ უნდა მოეპყრამათ. შესაძლებელია პირადად ჩემთვის ცოტა ძნელი მისაღები იყოს ეს და შესაძლებელია თქვენთვისაც ძნელი მისაღები იყოს. მაგრამ უდიდესი ხელოვანი, როდესაც ამ შედევრს ქმნიდა, ის სწორედ ამაზე ფიქრობდა, რომ ერთადერთი პასუხი არსებობს. ერთადერთი პასუხი. სატანა ძალამ უნდა დათრგუნოს. სატანა ძალამ უნდა შეაკავოს და შეაჩეროს. სხვა შემაკავებელი, სხვა შემაჩერებელი სამწუხაროდ არ არსებობს. და ახლა მინდა ჩვენს უდიდეს, ჩვენი თანამედროვეობის უდიდეს რეჟისორს ვთხოვო, აბა გვაჩვენოს, რა იქნებოდა პასუხი, მისი პასუხი ყველაფერი იმაზე, რაც ახლა ვნახეთ და ვიხილეთ. კვენტინ, საკმარისია? მეტი ხომ არ არის საჭირო? კიდევ უფრო მეტი ხომ არ არის რამე საჭირო? თუკი ისეთი არაკაცური, არაადამიანური საქციელი ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში, როგორიც არის მაგალითად ის, რაც ჩვენ ამასინათ ყველა ერთად ვიხილეთ და ყველა ერთად შეგვძრა. აჰა, ეს კადრიც. ქალბატონმა თაკომ კითხა 30-იან წლებთან დაკავშირებითო და გამეორა ამ საკითხში თინა ბოკუჩავა შეკითხვა. თუკი ასე იქცევიან, თუკი სხვა გამოსავალს არ გვიტოვებენ, ასეთ შემთხვევაში რა ვქნათ? ვის უნდა ვკითხო? ისევ კუენტინ ტარანტინო. ასე გვეუბნება ყველა დროის ყველაზე დიდი ხელოვანი და რეჟისორი, უბრწყინვალესი კუენტინ ტარანტინო. ასე გვეუბნება. უნდა ამოიბუგოს, უნდა ამოიშანთოს, უნდა ამოიწვას, უნდა განადგურდეს, უნდა მოისპოს. სატანასთან სალაპარაკო სხვა ენა არ არსებობს. სატანასთან სალაპარაკო მხოლოდ ეს ერთი ენა არსებობს. ასე გვეუბნება კუენტინ ტარანტინო. დაუჯერებ თუ არა, მიიღებ თუ არა მის შეგონებას, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია. მაგრამ მან ეს ისეთი დიდი ხელოვნებით გააკეთა, ისეთი დიდ მხატვრულ ნაწარმოებში ჩამოაყალიბა ყველაფერი, რომ ძნელია არ დაუჯეროთ და არ დავეთანხმოთ მას. ეს ყველაფერი იმ ფონზე, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე თავდაყირა დგება ყველაფერი. ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებული ერთ-ერთი გამოკითხვის მიხედვით, მომავალ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ გამოკითხულთა 41%, გამოკითხულთა 41% სამოქალაქო დაპირისპირებას და სამოქალაქო ომს ელოდება. ასეთია კრიზისები ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასეთია რეალობა, რომელიც ამ ქვეყანაში დგას.
ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო შტაბების გაერთიანებული კომიტეტის ყოფილმა მეთაურმა, გენერალმა მარკ მილიმ. არის ასეთი კაცი, ასეთი გენერალი, ოთხვარსკვლავიანი გენერალი, რომელიც უმაღლეს სამხედრო პირს წარმოადგენდა სულ ახლახან წავიდა თანამდებობიდან. საოცარი რამ თქვა, ყურებს არ დაუჯერებთ ისეთი რამ თქვა. მე მგონი ახლა კაცის კადრებს გვანახებენ. აი რას ამბობს გენერალი მილი. ჩემთვის ძალიან მტკივნეულია მისი ნახვა, თუ როგორ იღუპებიან უდანაშაულო ადამიანები ღაზაში. მაგრამ ჩვენც, ამერიკელებიც, ხომ ვხოცავდით უდანაშაულო ადამიანებს რაკაში, მოსულში? ჩვენ დავხოცეთ 12,000 უდანაშაულო ადამიანი საფრანგეთში. ჩვენ გავანადგურეთ იაპონიის 69 ქალაქი, ჰიროსიმასა და ნაგასაკის გარდა. ჩვენ დავხოცეთ უდანაშაულო ქალები, მამაკაცები, ბავშვები, რომლებსაც არავითარი კავშირი არ ქონიათ მთავრობასთან. აი ეს განცხადება გააკეთა გენერალმა მილიმ. ეს ხომ აღიარებაა? ეს ხომ მსოფლიოსთვის მიცემული ჩვენებაა იმასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა, ეს არის დანაშაულებრივი პოლიტიკა, რომელიც გუშინ და გუშინ წინ არ დაწყებულა. მთელი ისტორია, არც ისე გრძელი ისტორია ამ სახელმწიფოსი, არის ომების, სისხლის ზღვის, უსამართლობის, ძალმომრეობის და მსოფლიოზე გაბატონების ისტორია, გაბატონების მცდელობის ისტორია. არ გამოუვიდათ საბედნიეროდ და იმედია არც მომავალში გამოუვათ. აი ამ ვითარებაში ჩვენ უნდა გავერკვეთ, საით უნდა წავიდეთ, როგორ უნდა მოვიქცეთ. ისევ დასავლეთზე ვილოცოთ თუ აღმოსავლეთით ვიბრუნოთ პირი და ვთქვათ იმ გაერთიანებისკენ სწრაფვა დავიწყოთ, რომელსაც ბრიქსი ქვია, რომელსაც შოსი ქვია და სხვა და სხვა. დასავლეთიდან პოლიტიკური სიმძიმის ცენტრი აღმოსავლეთით გადმოდის. აი ამ რეალობას ფეხი თუ არ აუწყვეთ, გაგვიჭირდება. თუ გაუგეთ და ფეხი აუწყვეთ, მაშინ ყველაფერი შედარებით უმტკივნეულოდ ჩაივლის და ჩვენ ახალ გეოპოლიტიკურ სისტემაში, მრავალ პოლუსიან მსოფლიოში, ჩვენს ღირსეულ სუვერენულ ადგილს დავიკავებთ. ეს იყო ყველაფერი ის, რაც დღეს თქვენთვის მინდოდა მეთქვა. ახლა კი ის ერთი რიტუალი დამშა, დააკაკუნებენ თუ არა ან ამ ან იმ კარებზე და შემოვა და მეტყვის თუ არა ვინმე, რომ გადაცემა სპეციალური გამოშვება აიკრძალა. ჯერჯერობით კაკუნი არ არის საბედნიეროდ, ამიტომ იმედი მაქვს, რომ მომავალ პარასკევს ისევ შევხვდებით ერთმანეთს დათქმულ დროს გადაცემაში სპეციალური გამოშვება. ნახვამდის.